კარგი გამარჯობა YouTube-ი, ჩემო მეგობრებო, მოგესალმებით. კალიბრის ტირიდან დღეს, ასე თქვათ, მინდა ესეთი მითები დავამსხვრიოთ, თუ რა ვიცი, რაღაცნაირად ის დაარქვით, რომ რუსული იარაღი უკეთესია თუ სხვა დასავლური ქვეყნების წარმოების იარაღი. აბა ეს რა არის თუ მიხვდებით? ეს არის მაკაროვი პიემის მჭიდი. დააგვილით მჭიდს. ეს არის გლოკის 17 ვაზნიანი მჭიდი. ამაში ჩადის 8. ანუ აქაც უკვე დაენძრა მაკაროვს. ორჯერ მეტია ფაქტიურად. კარგი, ესენი გვერდით დავდოთ. მაკაროვი, რუსული პიემი, ეგრეთ წოდებული პისტოლეტ მაკაროვა. და ეს პატრიცემული გლოკ 17. ნუ გასაგებია, რომ ეს უფრო ადრე წარმოებულია და შესაბამისად დიზაინში არც ახლა უქმნიათ ღმერთ რუსები და არც მანამდე და არც კიდე ასე იქნება, ნუ შეადარეთ. ნუ რა არის, ზოგჯერ რომ ამხონა რუსული იარაღი და მესმის ბევრს გაქვთ მაკაროვი და გიყვართ რომ აი მაკაროვი, ნუ იმ დროისთვის როცა მაკაროვი გამოვიდა, მაშინ რა თქმა უნდა კარგი იქნებოდა. ოღონდ დააგვრით მაკაროვს თავიდან ბოლომდე. მოდი ეს პატრიცემული გვერდზე გავწიოთ ცოტა. აი აქ დავდოთ. პისტოლეტი მაკაროვი. კალიბრი 9-18 მმ. აქაც ნუ თლათ პლაგიატები რო არ გამოვიდეთო, 9-19 ვერ არ გააკეთეს რუსებმა და გააკეთეს 9-18. წონა გახლავთ 810 გრამი. ცარიელი მჭიდით. 750 გრამი. სრული სიგრძე გახლავთ 161 მმ. ლულის სიგრძე 93 მმ. სასესხლე მახასიათებლებს რაც შეეხება. ტყვიის აწყისი სიჩქარე 315 მეტრამია. ტყვიის აწყისი ენერგია 300 ჯოულია, საკმაოდ ნორმალურია. პრაქტიკული გასროლები, ანუ სწრაფსროლა 30 ვაზნა წუთში. ანუ ორ წამში ერთი ვაზნა დაახლოებით რა. ნუ გამოკრა მიაყოლა. რა თქმა უნდა, თუ დიჭიც გავუკეთე, თორე 8 ცალი გავარდა და დამთავრდა 16 წამში. ტრის იარაღს უნდა ფლობდე. მე ყოველთვის ამას ვამბობ. მე არ ვარ მომხრე იმისი, რომ მაგალითად რუსული იარაღი არის ყველაზე მაგარი. ამას ამობენ ადამიანები, ვინც მაგალითად რუსული იარაღი აქვს და არ ქონია არც ბერეტა, არც გლოკი, არც ბრაუნინგი, არაფერი, რა ვიცი, არ უსურია რა. ნივა რო გონიათ ყველაზე მაგარი მანქანა, იმიტომ რომ ნივა არის მაგარი. იმიტომ რომ სხვა არ ყოლია. ამით მე იმას კი არ იმ ტიპებს კი არ ვაკნინებ. ჩემ მეგობრებს ძალიან ბევრს ყავს ნივა. რო აი ნივა ყავს. უბრალოდ ტიპი რომელიც ამბობს რომ ნივა ყველაზე მაგარია, ან მაკაროვი ყველაზე მაგარია, ამ ტიპებს მე არ ვეთანხმები. ტიპი რომელიც ამბობს რომ მე საშუალება არ მაქვს რომ ვიყიდო გლოკი და ამიტომ ჯერდები მაკაროვს, ამ ტიპის მესმის. უფრო გავიგებ. იმიტომ რომ სწორად მსჯელობს. მიამსგავს ეს. ეს გავს გერმანულ პეპეს, ვალტერს გავს. ვინც ერკვევით მიხვდებით ალბათ. მაგრამ ნუ გამოაცხადეს რომ მეორე მსოფლიო ომი დამთავრდაო და შეიძლება მესამე მსოფლიო ომი დაიწყოს და ამიტომ სხვა ტიპის იარაღი ჭირდებაო საბჭოთა და ჯარისკაცო და მოიგონეს აი ეს მაკაროვ. იმ დროისთვის ნორმალური იყო, მაგრამ დღეს უკვე 21 საუკუნე როცა მაკაროვი არის მოძველებული იარაღი. თუმცა ბევრს ევასება, იმიტომ რომ მაკაროვი ეკიდა მთელი თავისი რაც პოლიციაში მუშაობდა თუ ჯარში იყო თუ რაღაცა, მე მესმის ამ ადამიანს, რაც ნოსტალგია აქვს, მთელი ცხოვრება ამიარაღიდან ისროდნენ და უყვართ რა, კი ბატონო გეთანხმებით, მაგრამ როცა ამბობ რომ ამას ჯობია, ამაში ჩემო ძმაო ვერ დაგეთანხმები. ან ნასროლი არ გაქვს? პატრიცემული გლოკი? ან რა ვიცი, ან პროსტა ჯინიანი ხარ. სხვა რა დაგარქვა? იმენა ჯინიანი ხარ ძმაო. მაკაროვი, პიემი. ხელები ნახე. გაზდის ყველაფერი. 10 მეტრი.
და უნდა ხდება. ო, ეს ხელის ამბავია, ორი დავსვი აქ. ცხრიანი. ეს უკვე ხელის ამბავია. ეს უკვე გავაკეთე ეგრეთ წოდებული ჩარტყმა. მივხვდი, როგორც გამომყარე, რომ ჩარტყმა გავაკეთე, მაგრამ შემდეგი ორი იყო ეს. ანუ ცხრიანია რა. ეს უკვე არის ჩემი ბრალი. ანუ გავაკეთე აი ეს გამოკვრიზროს ეს გავაკეთე. როცა უნდა როცა მაგალითად უნდა გააკეთო, უნდა მოკაჩო ეს. მე გავაკეთე აი ეს. და აი ეს უკვე არის შედეგი ნასროლი ტრაქში. ეს ორი არ აღუშავს. ეს ორი კაი ნასროლია. წამოდი ახლა ვნახოთ გლოკი. რა სიზას გლოკი 10 მეტრში. გლოკი 17 ლუგერი. 3 მეტრი 10 მეტრი. ჩაკურა. ჩაკურა გავაკეთე. მოდი ნახოთ აბა ახლა. პირველი გავაკეთე სადღაც გავისროლი ტრაქში, ერთი არის 10-იანი, ერთი არის 9-იანი. ორია ვითომ გავლილი არ მგონია. ა ორია ბიჭო. ორია გავლილი. ორია გავლილი. ჩარტმა გავაკეთეს მო რა, მეც თვითონ ვიგრძენი რა, ხელში საერთოდ ვიდეოსო შეხედავთ ახლა. მინც მსროლელი ხარ, ჩარტმა გავაკეთე. ახლა მოდი ვისროლ 50 მეტრიდან. მაკაროვი და 50 მეტრიდან გლოკი. ძალიან მაინტერესებს მაკაროს. პროს ან გლოკს თუნდაც. თუ მოვცხებ პროსტა აი ამას. ნახოთ. 50 მეტრი პისტოლეტი მაკაროვი. იმედია 5-დან ერთს მაინც მოუძდები. ემოთ უნდა მე მგონი. გლოკ 17 9-19 ლუგერი. 5 წუია 50 მეტრი. იმედია ერთს მაინც მოვლდებ რა. ეხლა წავა და ნახავ რა გამომივიდა.
აქეთ არის მაკაროვი. 50 მეტრში 1 ათიანი, 1 ცხრიანი. 2 ათიანი. იდეაში 2 ათიანია, ხო რა ხან შეეხო უკვე ათიანად ითვლება. ახლა ვნახოთ გლოკი. რამდენი ვაქე გლოკი და შეხეთ. ეს ჩემი ბრალია, მეგობრებო. არ გეგონოთ ახლა რომ მაკაროვი უკეთესად ისმის ვიდრე გლოკი. მანა ნუ ფაქტია, რა გავაკეთო? დატო? ჰა? პირველი ორი გასა. რა სიტყვი შენ? ეს დანარჩენი ავაცილე? იყო ბოლო ორი გასროლა. ჩარტყის ამბავი მგონია, იმიტომ რომ ნუ 50 მეტრი მესმის ახლა რომელი სპეცნაზელი მე ვარო, მაგრამ ნუ მაინც პრაქტიკაა რა მეგობრებო ყველაფერი რა. ჯერისი მაკაროვს, ხო? ჯერ მაკაროვს. მაკაროვი რამდენი მეტრი? 50 მეტრი. მაკაროვი 50 მეტრი. ხუთი ტყვია. ბლოკი 17 50 მეტრი 5 ტყვია. ბატატო შენი ნასრული ძმაო 1 2 3 4 მეხუთე ეს არის 1 2 3 გარტყმული ეს არის მაკაროვი ხო მაკაროვი ეხლა ვნახოთ გლოკი 50 მეტრი ანუ 1 2 3 4 მეხუთე აი მეხუთე არა იყო სამა. დაახლოებით რა ადგილას რა სადუღებდი? აი მე მაგალითად ამას უღებდი ყო აი აქ ზეტა რა. მე უჭერდი აი აქ. ორივე აი არა. ორივე ეს? დაბლა უმიზნებ მოსავდი ამ ლურჩს. აი მე ცოტა ზემოთ. ხო ნუ ზუსტად უმიზნებდი რა. ანუ აა მაკაროვი როგორც პისტოლეტი ჩვენო მეგობარ მოგითხა და მართალიც იყო. ეხა იქ იქნა გვიყურებს. 50 მეტრზე იყო მისრულილი, ხო? თავიდან გამოშვებული არის იმისთვის, რომ 50 მეტრზე სასრული იყო. შემდეგ განვითარდა სხვა ეპოქის იარაღია გლოკი, უფრო დახვეწილი. განვითარდა და მისროლა ამისი არის 25 მეტრი. 25 მეტრი. მე ეს ვიდეო ვასწავლ უნდა გათხარო. ამინდა. მე საჭართული ხო არა? ო ნარვია რო თორე ეს ისმა გამოშულა გაჩაობს აქ. მოკლედ მეგობრებო, საბოლოო შედეგი კი არა, დასკვნა მინდა რომ დავდოთ ჩვენი აზრი, გვინდა რომ გაგიზიაროთ და ჩვენი ანალიზი. ხო, ჩვენი ანალიზი ასე ვქო, მოკლედ დავარქოთ რა. ჩვენ თქვენ აზრს პატივცემთ, თქვენ შეგიძლიათ ჩვენ აზრს პატივი არცეთ. ან ცეთა როგორც მინდათ რა. დავიწყოთ მაკაროვით. დავიწყოთ მაკაროვით. მაკაროვი რო შევადაროთ გლოკს არის სულ სხვა ეპოქის, სხვა დროის იარაღი. 53 წელში გამოშვებული. იგორი გაგრანიც ყველა კოსმოსში დაგებული. კოსმოსში, უცხოპლანეტელებისთვის. ანუ იდეა შეხვედრის რატო ქონათ. კოსმონავტებს.
როდესაც დედამიწაზე დაბრუნდებოდა, ნუ იქო მაშინ GPS-ი და ეს საძებნი არ მარტივი არისო, ანუ ვიზუალურად ხდებოდა მასტი კონტაქტი რა. რო ჩავარდებოდნენ ტაიგა იქ ძირითადად რომ გადარჩენის საშუალება ქონოდათ, ან ლოსი მოეკლათ ან რაღაცა რა. შემდეგ შეცვალეს აღარ მახსოვს იმ იარაღს რა ქვია, გეგონა აბრეზი არის რა, ესეთი იარაღია, იმას ის ვერ ჩავიმოვარდება ხელში, მაგრამ იმაზე ვერ გავაკეთებ ვერანაირ რეგულს, იმიტომ რომ სულ რაღაც 3-4 წელი ისიც ინახება მოსკოვში კოსმონავტიკის მუზეუმში. კაი, გამიძიეთ და საუბრობთ. მოკლედ. მოკლედ. ვისროლეთ მაკაროვი და გლოკი 50 მეტრზე. მაკაროვი შედარებით უფრო გაგვიმარტივდა დამიზნება 50 მეტრზე, იმიტომ რომ შედარებით წვრილი აქვს წინა სამიზნე და სამიზნე წერტილიც აღება უფრო გაგვიმარტივდა ვიდრე გლოკიც. მაგრამ ის ნიშნავს რომ გლოკი ჩამოუვარდება რამენაირად. ჩამოუვარდება. ანუ მისროლა საბჭოთა კავშირის დროს იყო 50 მეტრზე. 50 მეტრზე იყო მოფიქრებული ეს იარაღი გესო 50 მეტრზე. და რომ გაგეთლა. ამიტომ აყენია ესეთი კორა, ასე ვთქვათ. თუმცა ჩემთვის ბევრად არაკომფორტულია, როგორც ხელში დაჭერი, როგორც სროლი. ერგონომიკა იმ დროისთვის ჩემთვის საშინელებაა პირდაპირ მეტყვი. ვიდრე გლოკი ჩემთვის ბევრად პრაქტიკულია, ბევრად ტაქტიკურია, ბევრად სწრაფად და უკეთეს შედეგს დავდებ გლოკით, ვიდრე მაკაროვით. თუმცა 50 მეტრზე ნელი სროლით ამით უფრო გამიმარტივდა სამიზნე წერტილის აღება. ეს რაც კარგი აქვს ინდროინდელ იარაღს და რუსულ იარაღს ინდროინდელს. კი ბატონო. გლოკსაც შეიძლება გლოკს. გლოკი საერთოდ სხვა იარაღია, სხვა ტიპის იარაღია, 25 მეტრი აქვს სამიზნე მანძილი. ხელში ბევრად უფრო კარგად ძის, კომფორტულად ძის, ბევრად უფრო პრაქტიკულია, ტაქტიკურია, ბევრად უფრო სწრაფად გააკეთებ იმდენ გასროლას, რომელსაც ეს ამით მაგალითად წუთში არის ეს მისროლა, რამდენი წუთია თქვი? 8 იყო, ანუ 16 მაგრამ მე გააკეთებ თუ ჭიდი არ გაქვს და ქვია 8-ს გაიცვლი მე სანამ გამოცვლი და გამთავრებს რაღაცა გლოკი წუთს და გლოკი თუ რაღაცა გაგავწარებს უკვე წასული იქნება ხო თავის არის გლოკის სამიზნეს რაც შეეხება რა სიტყვი ეს სამიზნე პირდაპირ არ მომწონს მუნდია ჩემი ცოტა ახლა. მე შევცვლიდი სამიზნე საუცილებლად ბლოკზე. იმიტომ შორ მანძილის პირველ სკელია ეს და მიჭრის შორ მანძილზე აღარის დაახლოებით დაახლოებით ოპტიკაში რომ ბადემსხვილია ეგ არის რა რომ არავს ამ დამიფარა მთლიანად სამიზნე წერტილი და მიწევდა სხვაგან დამიზნება და ეგ უფრო გამიჭირდა იდეაში გლოკის ამბავი არის რომ სტრაფა დამოიღო და მიაყარო ხო მოწინააღმდეგე ბევრად საბრძოლოა ვიდრე მაკაროვი მოკლედ კი მოკლედ შეგიძლიათ ჩამოხვიდეთ ისროლოთ თუ გაქვთ თქვენი იარაღი და გაქვთ სტარების ნებართვა შეგიძლია მოხვიდეთ ჩვენთან გაისროლოთ 50 მეტრიან ტირში, თუ არ გაქვს ჩვენს კორპს რაღაცები და შეგვიძლია გავერთოთ. კარგად, მეგობრებო, მადლობა ყურადღებისთვის.